ვათ ის განმავლობაში მუდმივად ზევდებოდა ჩვენ კომპანიაზე ზეცა. მე არ ვამბობ იმას, რომ ეს სახელმწიფოს მხრიდან იყო ესეთი დირექტივა. არა, არიან ზოგიერთი ჩინოვნიკები, რომლებსაც უნდა გზა გაუთავისუფლონ თავიანთ ახლობელ კომპანიებს. და ჩვენი კომპანია ერთ-ერთი უძლიერესია დღეს საქართველოში, რომელსაც შეუძლია სამშენებლო პროექტების განხორციელება. ჩვენ კომპანიას აქვს 25 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელებული დღემდე. დღეს მუშაობ საბრალს 9 ობიექტზე. წინამთავრობის დროს ხელში ვყავდი გამოსული, იმიტომ რომ ტენდერებში ვღებულობდით, მონაწილეობდით დაბალ ფასებს და მათ სასურველ კომპანიებს მზას უკეტავდით. იგივე მოხდება ახლა იციან, იმიტომ რომ ბევრი ის კადრია დარჩენილი, რომელიც მაშინაც თანამდებობაზე იყო და დღესაც არიან უფრო მაღალ თანამდებობებზე. და იმათ ხო იციან, რომ სანი ნაციონალებს ამოუვიდა ახლში, ახლა ჩვენ კიდევ უარეს მიზანსო და ამდენად უნდა გაანთავისუფლონ ეს ტერიტორია. უნდა ცდილობენ რა 6-8 თვის განმავლობაში მიაღწიეს იმას, რომ კომპანია, რომელსაც შეეძლო 4-5 მილიონის შესრულება, საქმე ისე შეესრულებინა, რომ ერთი თეთრი არ მოეთხოვა სახელმწიფოსგან, დღეს სულ ზღაპავს. ვერ გავცემთ ხელფასებს თავის დროზე. არ გვაძლევენ სექტემბერში შესრულებული სამუშაოების თანხები მივიღეთ რუსში. სექტემბერში შესრულებული სამუშაოების თანხები. ისიც ნაწილი მიურეთ, ყველა არ მიმიღია. რა დღეში იქნება კომპანია თქვენ თვითონ წარმოიდგინეთ. 8 მილიონი მეკუთვნოდა სექტემბერში ავანსები, ამ დღეს მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების ავანსები მეკუთვნოდა 8 მილიონი. აქედან დეკემბერში მომცეს, გარანტია არ მომცაბა. დეკემბერში მომცეს 4 მილიონის გარანტია. ამ 4 მილიონიდან, იმიტომ რომ თავის დროზე შესრულებული სამუშაოების ღირებულება არ ჩამერიცხა ინფრასტრუქტურის სამინისტროს შესაბამისმა დეპარტამენტებმა, ამ მოქმედდა 1.8 მილიონი გადავადებული დავალიანება სახელმწიფოს, რომელიცაც ვიხდიდი გრაფიკის მიხედვით. ეს გრაფიკი რო დავარღვიე, დეკემბერში ერთდროულად ამ მოქმედეს 1.8 მილიონი წაიღო სახელმწიფომ ამ ავანსებიდან. დარჩენილი ავანსი ჩამერიცხეს უკვე თებერვლის თვეში. 45 დღის დაგვიანებით. ინფრასტრუქტურის სამინისტროს, აი მუნიციპალური განვითარების ფონდი მოქმედებს პირდაპირ კომპანიის აი განადგურების მიმართულებით. მე ამ გარანტიის ყველა გადასახადს ვიხდი ბანკში. ის კიდევ 41 დღეს მიგვიანებს საავანსო გადახდას. მე იძულებული გავხდი, რომ პროექტისთვის საჭირო მასალების შესაძენად თურქეთში ჩამერიცხა ეს 1.3 მილიონი ლარი. იქიდან ჩამომივიდა მილები, მაგრამ ეს პროექტი გაბიჭერეს. ეს თანხაც გამეყენა. პროექტის სრულებასთან დაკავშირებით ხოლთან მომწერეს, რომ გააჩეროთ პროექტები. ეს საქმეში ვერ ჩავდე ეს მასალები. 1.3 მილიონი პროექტზე საუბარი. წყალდუბოს პროექტზე, წყალდუბოს პარკის ვაკეთებ ჩვენ და წრიული ზარდა, ну, წესაბამის სამუშაოებს მასრულებდა. ეს გავიჩერდა, ეს გავიყენა, ესე იგი ამ 4 მილიონიდან კომპანიას ავანსიდან 1 თეთრი არ მოუვიდა. მაგრამ კომპანია იმ პერიოდისთვის იმხელას ძლიერი იყო, რომ ჩვენ მაინც გავაგზავნეთ პროექტები. მაგრამ ამას მოყვა ისევ მეორე საკითხი. ინფრასტრუქტურის სამინისტრო მაიფოთის დევნილების საფრებზე 30 ნოემბერს ჩვენ მიერ მიცემული შესრულებული სამუშაოების ღირებულება ჩაგვირესდა 67 დღის დაგვიანებით. აგვირგვიეს კონტრაქტის პირობები. ჩვენ ვერ შევძლებთ გაგრძელება პროექტს. 17 აპრილს მოუწერეს, რომ ფოთის პროექტს გიწყვიტავთ. ფოთში რა პროექტს ახორციელებს? ფოთში დევლინების სახლების მშენებლობა, 7 კორპუსს ვაკეთებთ დევლინების სახლები. ჩვენ უბაზუნებთ, რომ რა უხრებით მიწყვიტავთ, იმიტომ რომ კონტრაქტის პირობებს თქვენ აღვეულეთ. ნუ მაშინ დაგვიბრუნეს ეს პროექტები, მაგრამ იცით რის სანაცვლოდ? ანაკრის ტენდერში ნუ მიიღებ მონაწილეობას. ანაკრის სამაგრის ტენდერში ნუ მიიღებ მონაწილეობას და ამ პროექტს დაგიგზელებ. კი ბატონო მეთქი და არ მივიღე იქ მონაწილეობას. გამიგზელეს ეს პროექტი. მაგრამ დაემთხვა ახლა ეს სიტუაცია, რა ზეწოლა უნდა განხორციელდეს უკვე კომპანიაზე,
საბოლოოდ უნდა განადგურდეს კომპანია, ამიტომ ისევ 18-ში ისევ მომწერეს მეორე დროს პატენტ პროექტს. მისი სახელით იყო ეს შეტყობინებები მოსული. მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორის სახელით. როცა მივედი ბრაზილიის განვითარების ფონდის დირექტორთან და მეუთხარი, რატომ აგეთებ ამას, რატომ უყავთ კომპანიას, რატომ გინდა რო განადგურდეს 2000 კაცი ქუჩაში დარჩეს, მუშევარი დარჩეს. უნამდვილად პასუხი ვერ მომწონს. ეს მარტო ჩემი გადაწყვეტილება არ არის. ჩემი სამეფოს საბჭოს თავმჯდომარე არიო ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მე მის გადაწყვეტილებას გასწორებ. მე არ ამგონია რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი დღეს მისემ გადავალებას ელგუჯა ფურეშვით რომ სამი განადგურებ. მე კარგად ვიცი ბატონი ბიძინა ივანიშვილი. მოწოდება რომ ის მზად არის დაუდგეს ყველა ბიზნესის გვერდით. და ინტერია იმ ხალხის მის ახორციელებს ბიზნესზე ზეწოვას. მე 100%-იანი ვიცი. მე გუშინაც მიწყვეს და გუშინ ვიცი. ჩვენ რას ფიქრობ? ამ ხელა მანქანას დაუპირისპირდიო. რუსი იმედიგა. მე მაქვს ერთი რამის იმედი, ჩემი სიმართლის და პრემიერის იმედი. იმანეს საკითხი რომ გაიგოს, ვიცი რომ ჩვენ კომპანიას ვერ ჩიდაუდგებ.